Საპროტესტო ტალღა საყდრის ის გარშემო კულტურის სამინისტროს საბადოს დამცველთა კომიტეტის და მესამე სექტორის ბრალდებების მთავარი ადრესატია. არასამთავრობო ორგანიზაციები გიორგაძის უწყებას თხოვენ გამოქვეყნდეს ყველა ის დასკვნა და დოკუმენტი, რის საფუძველზეც ბოლნისის რაიონში ოქროს მოპოვებითი სამუშაოები განახლდა. საყდრის ყაჩაღიანის საბადოსთვის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მოხსნით უკმაყოფილოა სახალხო დამცველიც, რომელიც მთავრობა სასამართლოში დაწყებულ დავას ახსენებს. ომბუდსმენი მთავრობას მოუწოდებს საბადოს პირველ უბანზე ძვირფასი ლითონის მოსაპოვებლად მიმდინარე სამუშაოების შეწყვეტოს და საკითხის შესასწავლად სპეციალური კომისია შექმნას. დაპირისპირებული მხარეების პოზიციები გიორგი ფუტკარაძე მოისმინა. გიორგი ცოტახნის წინ კულტურის სამინისტროსთან მორიგი საპროტესტო აქცია და სირცხვილის დერეფანი მოეწყო. ამჯერად რა მოთხოვნებით შეიკრიბნენ აქციის მონაწილეები? თამთა მოთხოვნა ამჯერადაც და ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაშიც არის მუცვლელი და მდგომარეობს იმაში, რომ შეწყდეს სამუშაოების საყდრისი ყაჩაღიანის საბადოსთან დაკავშირებით. დღეს საკმაოდ ბევრი კომენტარი გაკეთდა აღნიშნულ თემასთან მიმართებით, იყო პოლიტიკური შეფასებებიც, იყო ასევე იურისტების გამოხმაურებებიც. იურისტები ითხოვენ დოკუმენტაციას, რის საფუძველზეც მინისტრმა ბრძანება გასცა, რომ სამუშაოები განახლებულიყო. ამასთან საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ ანალოგიური ბრძანება უკვე სასამართლოშია გასაჩივრებული, რომელიც მის წინა მორბეც გურამ ოდიშარიას ეკუთვნის. დაპირისპირებული მხარეების პოზიციები უცვლელია. სამინისტრო მათს თავაზობს, რომ ადგილზე გაიხსნას მუზეუმი, სადაც განთავსდება არტეფაქტები, რომელიც ამ დროისთვის არის მოპოვებული, თუმცა მოწინააღმდეგეები აცხადებენ, რომ შეუძლებელია იქ რაიმე სხვა სამუშაოების წარმოება და ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, მიუხედავად იმისა, რომ საყდრის ეს სტატუსი უკვე აღარ აქვს. დაანონსებული აქცია საყდრის არქეოლოგიურ ობიექტზე სამუშაოების შეჩერების მოთხოვნით სამინისტროსთან 6-ის ნახევარზე დაიწყო. აქციის მონაწილეებმა კულტურის სამინისტროს თანამშრომლებს ეგრეთ წოდებული სირცხვილის კორიდორი მოუწყვეს, ხოლო უცხების წინ კი საყდრისიდან წამოღებული ქვები დააწყვეს. კულტურის სამინისტრო ურცხვად აცხადებს, რომ ეს ძეგლი ინგრეოდა და მაინც დაინგრეოდა. რაც დაინგრეოდა, არ აქვს მნიშვნელობა. კულტურის სამინისტროს მოვალეობა, რაც ინგრევა, ის გადაარჩინოს საუკუნეებიან ქვეყანაში. სასწრაფოდ შეჩერდეს სამთო მომპოვებით სამუშაოები ყაჩაღიანის ბორცვზე და დაუშვან არქეოლოგები. პროტესტის მონაწილეებს დღეს კულტურის მინისტრიც გამოეხმაურა. არა მხოლოდ ამ ჯგუფთან, ძალიან აქტიურად ხვდების სხვადასხვა ჯგუფებს, ჩვენი საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლებს და ყველასთან ძალიან ღიად ვსაუბრობ ყველა საკითხს. ამ დღეების განმავლობაში, ასე ვთქვათ, ჩვენ გავწერთ ამ გეგმას და ყველას შევხვდებით. კულტურის მინისტრის მიერ 12 დეკემბერს გამოცემული ბრძანება ნომერი 03-226 უკვე რამდენიმე დღეა მოქალაქეთა პროტესტის მიზეზია. ამ ბრძანებით კომპანია RMG Gold-მა სამთო მოპოვებითი სამუშაოების საყდრისი ყაჩაღიანის ნომერ 1-ს სალიცენზიო უბანზე განაახლა და ადგილზე ორი აფეთქება განახორციელა, რის შედეგადაც პროტესტის ახალი ტალღა დაიწყო. დღეს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ სამინისტროს წერილით მიმართა და ყველა დოკუმენტის გასაჯაროება მოითხოვა, რომლითაც RMG Gold-ის სამუშაოებს აწარმოებს. დაუყოვნებლივ გამოქვეყნდეს ამ სტრუქტურების ვებგვერდზე ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებულია 12 დეკემბერს გამოცემულ ბრძანებებთან, ასევე საყდრის ყაჩაღიანის მსხვილმა შტაბენის სამუშაოების დაწყებასთან და გაცემულ დადებით დასკვნასთან. ნარჩეხება მეორე განცხადებას რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ განცხადებაში წარმოდგენილი, მათ შორის ის, რომ სამწუხაროდ ამ დრომდე უცნობია იანვარში და აპრილის თვეში, მარტის თვეში დაფიქსირებული არქეოლოგიური ობიექტის დაზიანების ფაქტთან დაკავშირებით მიდის თუ არა გამოძიება კურატორის მიერ. ძალიან ბევრი კითხვა არსებობს კომპანიის საქმიანობასთან დაკავშირებით. საყდრისთვის ძეგლის სტატუსის მოხსნაზე ბრძანების კანონიერებას სახალხო დამცველი სწავლობს, რომელიც მიიჩნევს, რომ მინისტრს არ უნდა გაეცა მსგავსი ტიპის განკარგულება. განსაკუთრებით იმ ვითარებაში, როდესაც ყოფილი კულტურის მინისტრის ბრძანება საყდრისში სამუშაოების წარმოებაზე ამ დრომდე სასამართლო განიხილავს. კვლავ განახდა სამთო მოპოვებითი სამუშაოები, რაც არის ძალიან სამწუხარო. არ იქნება გათვალისწინებული ის მომენტი, რომ საქმე კვლავ სასამართლოშია. რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ამ საქმეს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა საზოგადოებისთვის, ჩვენ მოუწოდებთ კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს შექმნა სამუშაო ჯგუფი უახლოს დღეებში და უზრუნველყოს პროცესში ყველა დაინტერესებული მხარის ჩართვა. კულტურის სამინისტროში დღეს ის მიზეზები განმარტეს, რის გამოც საყდრის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მოეხსნა. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ სპეციალურმა საბჭომ ძეგლის საკითხი გამოიკვლია და დადო დასკვნა, რომლის მიხედვითაც იმ უბანზე, სადაც ახლა კომპანია RMG მუშაობს, არქეოლოგიური გათხრების ჩატარება შეუძლებელია.
ქართველი და უცხოელი გეოლოგების მიერ მომზადებულ დასკვნაზე, რომელიც ემყარება იმ რეალობას, რომ აღნიშნულ ობიექტზე, ანუ ამ ტერიტორიაზე, იმ ადგილას, სადაც აქამდე ჯერ კიდევ არ ჩატარებულა არქეოლოგიური სამუშაოები, შეუძლებელი არის ასეთი სამუშაოების ჩატარება იმ მიზეზიდან გამომდინარე, რომ თვითონ ეს ობიექტი განიცდის რღვევას, ანუ ეს არის არასტაბილურ მდგომარეობაში და ის უქმნის მომენტებულ საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. კომპანია RMG Gold-ში განმარტავენ, რომ საყდრიში სამუშაოებს კანონის სრული დაცვით აწარმოებენ, რაც შეეხება სასამართლოში მიმდინარე დავას. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, გასაჩივრებულია მინისტრის მიერ გამოცემული სხვა ადმინისტრაციული აქტი, ხოლო სამუშაოები ახალი ადმინისტრაციული აქტის საფუძველზე მიმდინარეობს. ბრძანებისა და შესაბამისი თანხმობის საფუძველზე, რაც თავისთავად გულისხმობდა არქეოლოგიური ობიექტის დაშლა აღების ნებართვას. ამის საფუძველზე კომპანიამ განაახლა მუშაობა, შესაბამისად კომპანიის საქმიანობა არის კანონიერი და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ კანონმდებლობის სრული დაცვით. დავა საყდრისის არქეოლოგიური ობიექტის გარშემო 2013 წლის მაისიდან იწყება, მას შემდეგ რაც მას არქეოლოგიური დაცვის ზონა მოეხსნა. უკვე ივლისიდან, როდესაც მაღაროს არქეოლოგიური ძეგლის სტატუსი ჩამოერთვა, პროტესტმა პერმანენტული სახე მიიღო. აქციის მონაწილეები ხვალ პროტესტ პროკურატურასთან დააფიქსეს. დღეს საკითხი აქტიური პოლიტიკური შეფასებების საგანიც გახდა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ხელისუფლების წარმომადგენელთა პასუხისმგებლობაზე საუბრობდნენ. რაც შეეხება ხელისუფლების წარმომადგენელთა პოზიციას, ისინი აცხადებენ, რომ საკითხის განხილვა პარლამენტში უნდა შედგეს. გმადლობთ გიორგი. საყდრისის საბადოსთან დაკავშირებული პროტესტის შესახებ გიორგი ფუტკარაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.